Salam și dobi să halco, mogu să amebit gamrjobat, rogor gikitkhot. Agrat unda ikot, argat unda ikot. Jamtelat unda ikot da bedniyerat unda ikot. Ki minda mogesamot mogikitkhot ჩვენს ქვეყანაში, უცხოეთში, ემიგრაციაში, სადაც არ უნდა იყოთ, სოფლიოს რომელ ქვეყანაშიც გეფერებით თავ თქვენთან გას, ყველა ქართველს, სადაც არ უნდა იყოთ თქო ნებისმიერ ადგილზე. ხო და ეხლა მე ვარ, მე მინდა რომ ესე ძალიან რაღაცა ძალიან ისეთ სურპრიზი გაგიკეთოთ და საჩუქარი გაგიკეთოთ თქვენ და ამ ვიდეოს რაც აწერია ეს სათაური რაც დავაწერი, ახლა მიგახვედროთ რატომ აწერია ამ ვიდეოს სახელად ლეგენდა გრძელდება. Ხო, ну, ლეგენდა არ გაგრძელდება, რა თქმა უნდა, ლეგენდა ადამიანების გარეშე. ხო და ვინც წერთ ხა და ვინც მეკითხებით სათხა რატო ხარ და რა ხდება, მე გადავრთავ კამერას და შესაბამისად განახებთ იმ ხალს, რა ლეგენდაზია საუბარი და საერთოდ ვიზია საუბარი. ხო და აბა, გადავრთოთ ხა კამერა 1-2-3. აბა, გადაერთო. აბა, ბატონო. აი ეს დიდი ადამიან, რამს გაჩუმდით, კაცო, ისე ხმაურობდით და რამ გაგაჩუმოთ ეხა. ეს ლეგენდა. ხო და ხალხო, აი ეს კარგი ადამიანები და ეს ბოდიში რომ მოგაცდინენ, უგზარ წიგნის კითხვას, რას კითხულობთ? ა? კითხულობ. ვაი მე რა кай წიგს კითხულობს ნახე. ისო ჩუბინიზე ერთი მწერალი თვითცნობ. არ ვიცნობ სახელი გამიგია. ჟურნალისტია და მე მგონი რომ მომღერალიც არის და მუსიკოსიც და რა ქვია ეს რეჟისორიც და რა ქვია კლიპმეიკერი. ხინკლის მწხობელიც კი. ხინკლის კეთებელი უბრალოდ, ხო. ხო და ხალხო მოკლედ კიდევ ერთხელ გეტყვით რომ ჩვენ ახლა ვიმყოფებით საჩხერეში. საჩხერეში დღეს რა ხდება და აი ხდება უნდა გავიშენ. რა ხდება და გეტყვით ახლა რა ხდება? 50 წლისა და ივერიელები შევიკრიბეთ და ვახარ კონცერტს. 50 წლის არის. ნუ მე ნუ მე მე. არა, შენ. შენ მოიწვი. გონი ხარ 20 წლის და ბანანა 25 წლის. გონი. მაგარი თორთა დაიბაგა. აი გეტყვით ნიკო მამა და დედა. ო, ეხლა ეხლა გაახსენდებათ, ხო და მოკლედ დღეს არის აი ეს ძალიან დიდი გრანდიოზული კონცერტი. სხვაშორის ეს არის ტურნე, რომელიც გრძელდება რუსთავში, ჰქონდა ეხლა რომ რა რიცხვი იყო, აღარ მახსოვს. ერთი კვირის უკან 22 ნოემბერი იყო, კი, მართალია, კი. თავარანგელოზო. ხო, აი ესე იყო და აბა ხალხო მომწერეთ, ყველას მოგესალმებით, ყველა სათითაოდ გაგცემთ პასუხს, რა თქმა უნდა მოგწერთ ყველას, მოგიკითხავთ. ათენი, ისრაელი. ეს ისრაელი. რუსეთიდან მოგ ანუ Доброе утро, дорогие мои. Добрый вечер. А, вечер, вечер, да. Ხალხო, მე ყველა იმას გადავცემ, რა ქვია, წარწერას წავაკითხებ. А, день. А? Добрый день. Там 4 часа. Ну, добрый день. Тодадзис гвару гимравлос гмертмао шорен акцес, вигат шენი могва. Тодадзебис гвару гимравлос гмертмао шენი могваре. Хо да моклет имас геубнеодит, халхо. Тода аба, тодадзе, тода. Имас геубнеот, ро დღეს საჩხერეში ხვა ჭიათურაში არის ძალიან კარგი კონცერტი. სრული ანშლაგით, რა თქმა უნდა, მიმდინარეობს და алейхам. მინდა იცოდეთ ერთი რაღაცა, რომ აი ამ კარგ ხალხთან ერთად თქვენ გაქვთ საშუალება ყოველთვის, აი სადაც არ უნდა იყოთ, უყუროთ მათ შემოქმედებას და მინდოდა რამიდოდა იცით რომ მე თქვა, სცენაზე ხო კარგები არიან და იქ ხო იცით რომ მაგარი მომღერლები, მაგარი ადამიანები რო არიან, ეს ისედაც ისით, მაგრამ ახლა მინდა რომ აი ეს შინაურულ გარემოში, კულისებში, აგერ ერთჯერად ყავასთან ერთად. ო, მანანა სხვათა შორის, ა, მანანას თავის ყავებით დადის. და რატო ქალბატონო მანანა, არ გვენდობით თუ ეს რა არის? ვერ გავიგე, კორიკო, რატო არ დალიეთ ჩვენთან ერთად ეხა მითხრა. ეს ამაში, ამაში შაქარიც არის, შოკოლადიც არის, კონფეტიც არის, ყველა მე. ეს ისეთი. ამათ გროპაო არ უყო. તો ვახომ დალია ყავა ისეთი რომ არ მოურია, არც შაქარი, არც ყავა და ბოლოს თქვა უი რა кай ყოფილა ყავა შიგნით დარჩა ბოლოში დალი. ბოლოზე არ მქონდა ეხლა მოიტანეს. საჩხერეში როგორ გქონდა კონცერტი საჩხერეში? ხო, გაიჭი. ვენაში. ვენელები აუსტრიიდან, აბა თუ ვინმე ხარ ხალხო აუსტრიიდან?
ქაბოტონმან სტამბულიდან ვიყარხა თურქეთიდან რაგატირებ კაცო სატირად კი არ ჩამირთიეს ვიდეო გვენატრები და ვტირი ვართ და მოკლედ მთელი ამბები ძალიან გეფერებით ხალხოს უყოლას რა თქმა უნდა მთელ სოფლიოში სადაც არ უნდა იყოთ და მე როგორ ახარ სტამბოლის კაჟივით სტამბოლის კაჟი აი ქაბატონ ინეზა სტამბოლის კაჟივით კაცია ხო და მზია როგორ ხარ მზია ათენიდან ბახსოლიანი მზია ოჰ ჩვენი სვანი მაგარი ქალბატონი მზია კერა მზია მზია ვარა სულ მარტო ვიჯექი და ეხა ერთადერთი რა აუ რა მაგარი ქალბატონო ირმა სულ მარტო ვზივარ და ახლა თქვენ გიყურებთ და სიცოცხლე მომანდომებთ დიდი მადლობა არ ნუ იქნებით ეგეთი ის რა ქვია იმას საბზანდები თქვენ რომელ ქვეყანაში თურქეთში ხო, ნუ იქნებით ესეთ სენტიმენტალური, იმიტომ რომ ის რა ქვია, ნუ მაგრად უნდა იყოთ, მაგრად რა. და კარგად უნდა იყოთ. ხალხო, მოკლედ, აი, ეს ხალხი მოგესალმებათ კიდე აქედან. ლეგენდა გრძელდება და რა უთემო, რაღაც თქმა გინდა. ასეთი იმპულსი მოგეცით, კონცერტი დაიწყება დაახლოებით 9 საათში და ალბათ ბესო კიდე ჩარტებს გააკეთებს. Вообще შენ ჩასაცმელი ხარ ისე ჩვენში დარჩეს უკვე, ხო? ისე ვარ. რომ მე გიშვილე, უნდა ჩევიდე. პირდაპირ ეთერში გამოჩი. გასახტელი ვარ. გასახცევი ხარ თუ გასახტელი? გასახტელი მე ჩესა. ნუგზარი ელვას გაფუჭებს უკვე. ყოფილი ავსტრიის მიწაზე ვარ, ყოფილი ავსტრიის მიწა იტალია არ მეგონი. აა, რა იტალიაში ყოფილი. მოგიკითხავთ ქალბატონო ირმა. ყველას მოგიკითხავთ, რა თქმა უნდა, დიდი სიყვარული და კიდევ ერთხელ ხალხო, აი ამ კარგ ადამიანებთან და გჯეროდეთ თქვენი ქვეყნის, გჯეროდეთ ამ ადამიანებს და გიყვარდეთ ერთმანეთი, რაც თავარია, ეს იქნება ჩვენი შეხვედრის აი ეს პატარა